ჯერ ეგზარქოსობის დროს სადა რუსულმა საერომ და სასულიერო ხელისუფლებამ სვეტიცხოვლის ერთ რიგით ჩვეულებრივ ეკლესიად წარმოჩენა. მერე კომუნისტების დროს რა მოხდა? ისტორიულად სვეტიცხოველში ხდებოდა მირონის მომზადება, სვეტიცხოველში ხდებოდა ეპისკოპოსის კურთხევა და კათალიკოს პატრიარქის კურთხევა. ყველაფერი წაგვართვეს ბოლშევიკების დროს განსაკუთრებით და ერთადერთი რაც აი სხვა იზოლებული გახდნენ, რომ პატრიარქის კურთხევა ხდებოდა სვეტიცხოველში, დანარჩენი არაფერი. და როდესაც ილია მეორე გახდა პატრიარქი, მას გადაწყვეტილი ჰქონდა უკვე რომ 78 წელს უნდა შეესრულებინა მირონის კურთხევა, მაგრამ სანამ ხელისუფლებისგან არ მიაღწია იმას, რომ სვეტიცხოველში მოხდარიყო მირონის კურთხევა, მანამდე ამაზე უარი თქვა და 80 წელს მოხდა. სვეტიცხოველს დაუბრუნა თავის ისტორიული მისია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო.